რა, 13 Pro Max-ი ჩამომივიდა და ხალხი გაგიჟდება პროსტო. კაი, ერთი 13 არის ტაშტი. არ აი ეხლა მე დავარტყამ და განახებთ, რომ მართლა უძლებს. აი ნახეთ. ნახეთ, რას ეფერები, გოგო? რას ეფერები? თუ მასე მაგარია, დაარტყე, ესე არა, შენი გერმანული დრონები. ჩემთან იყიდე სუპერაფღანურები, ხალხო. მოკლედ მეხსიერება რამდენი აქვს? მეხსიერება გვაინტერესებს ამის რა. 18 გიგაბაიტია და ხმარებაში გაიწევს 25-მდე ალა. დადამ, რაც შეეხება ახალ დამტენებს. არ ვარგა არაფრად. აუ შენ ხალხს ნუ მიშლი მეთქი, რამდენი ხანია ტელეფონებს ვყიდი და ერთი ნორმალური ჩემთვის ვერ ვიყიდე რა. მერე ამას მოგცემ 800 ლარს თაკო. მაგაში 800 ლარი რა ამბავია, ნორმალური ხარ? ორი ბლუთუზია, გოგო. მოიცა, ორი ბლუთუზი რაც უნდა? აწყენს? ერთი გაგვიჯდება, მეორე არ გინდა ახალგაზრდა გოგო რო ხარ. ამას რო შეხედე, იცი რა, ამას მოვფიქრე. გამორთე და თავიდან ჩართე? კი, ორჯერ. ამას 5 დღე დაჭირდება ძმაო. აუ, 5 დღე არ მაწყობს და რამენაირად რო ცოტა ადრე რომ მომიხერ ხო? ცოტა ადრე რავი, რამდენი აი ზეგ მოდი და გაგატანო. აუ, ძალიან სასწრაფო მეჩქარება და რაღაცა კი დავამატებ რა და ცოტა ადრე ხვალ დილით მოდი მაშინ ძმაო. აუ, დღეს რო ვერანაირად ვერ იქნება დღეს? აგერ ძმაო გამომართვე. და რატომ აძლევ? გუშინ გაგიკეთე. აუ, ჯიგარი ხარ ძმაო, მადლობა იმენა რა. გავაკეთე მე მგონი. რა მე მგონი ძმაო? სამი კვირაა ყოველ დღე დავდივარ აქ, რა მე მგონი კაცო? ეგ ტელეფონი თუ არ გაკეთებული გადაგპასტავ მაგ კი, ძმაო, ესაა ესაა ხო შენი ტელეფონი? ეგ არის, მოდი აბა, მოდი აბა, ეგ არის ბიჭო, გაკეთებული ტელეფონი. არა, გაკეთებულია, უბრალოდ გადავამოწოთ ახლა მაინც თავის დაზღვევის ამბავში. დაგირეკავ, აქ მაგნიტური ველი ახლა და შეიძლება არ იმუშაოს და ცოტა გადი გარეთ. გადი ცოტა მოშორდი ტელეფონს სიხშირე არ იჭერს. დინამიკი ხო ქონდა მაგას გავგჯერებ? მე მიკროფონი ქონდა შენ სად ცხოვრობ? ვაკეში ვცხოვრობ. გაივაკე, მიდი ცოტა გაივაკე, გადი, გადი ვაკეში, გადი გაივაკე. ასე? ესმის ჩემი ჯერ არა ხო? მიდი ცოტა, გადი, გადი, მიდი ცოტა. კარგია? გადი, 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 კიდე, კიდე, კიდე გადი ცოტა, მიდი, მიდი. კიდე წავიდე? იორე, იორე. წავიდე? კი, კი. ეს ავღანური საკეტია, ჩემ ფეხებს გააღე. წავედი.